ახალი სასწავლო წლიდან ნიჭიერდა წარმატებულ მოსწავლეებს სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან და სასკოლო ეროვნულ ოლიმპიადაში გამარჯვებულ ბავშვებს კერძო სკოლებში უფასოდ სწავლის შესაძლებლობა მიეცემათ. დიმიტრი შაშკინი სხვადასხვა საჯარო სკოლის რამდენიმე მოსწავლესთან ერთად კერძო სკოლა-ლიცეუმ წიგნობარ თუხუცეში მივიდა და მოსწავლეებს სკოლის დირექტორთან ერთად სწავლების მეთოდები და ინფრასტრუქტურა გააცნო. სკოლა წიგნობარ თუხუცესი ერთ-ერთია, რომელიც ახალი სასწავლო წლიდან მზად არის წარმატებული მოსწავლეები საჯარო სკოლებიდან მიიღოს. ახალ პროექტს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო კერძო სკოლათა ასოციაციასთან ერთად ახორციელებს. დაახლოებით 200 ბავშვი მომავალი წლიდან აბსოლუტურად უფასოდ ისწავლის საუკეთესო კერძო სკოლებში საქართველოში და ეს არის ბრწყინვალე მაგალითი სოციალური თანადგომის, ბრწყინვალე მაგალითი თანამშრომლობის სამინისტროს და კერძო სკოლებს შორის. ეს პროექტი, რომელიც სამინისტროს ინიციატივა გახლავთ, ჩვენთვის ძალიან მისაღებია, იმიტომ რომ ჩვენ ამ ბავშვებს, რომლებიც აკადემიურად ძლიერები არიან, აქვს სურვილი რომ ისწავლონ, ძალიან ბევრ საინტერესოს შევთავაზებ და ამასთანავე ერთად იმ საგნებში, რომელიც მათ უნდათ, ძალიან გაუღრმავებთ ჩოდნას. ოლიმპიადაში გავიმარჯვე, პირველი ადგილი ავიღე ინგლისურ ენაში. დილით დამირეკეს და ძალიან მოხარული ვარ. საკმაოდ დიდი შანსია, რომ რაღაც უფრო მეტი ისწავლო და უფრო მეტი გავაკეთო. ესბოლა ისრაელს ემუქრება. შიიტური სამხედრო დაჯგუფების ლიდერმა ჰასან ნასრალამ სატელევიზიო მიმართვა ლიბანელი და ისრაელის სამხედროების შორის შეტაკებიდან რამდენიმე საათში გააკეთა შეტაკებას. ისრაელის ერთი ოფიცერი, ორი ლიბანელი ჯარისკაცი და ერთი ჟურნალისტი ემსხვერპლა. ნასრალამ ისრაელი 2005 წელს ლიბანის ყოფილი პრემიერ-მინისტრის რაფი ქარირის მკვლელობაში დაადანაშაულა და დამამტკიცებელი დოკუმენტების გამოქვეყნებას საზოგადოებას მომდევნო ორშაბათისთვის დაფირდა. ჰეზბოლას ლიდერი ისრაელის ლიბანის სამხედროებზე კიდევ ერთხელ თავდასხმის შემთხვევაში საპასუხო ქმედებით ემუქრება. ამის შესახებ სატელევიზიო მიმართვა ჰასან ნასრალამ ლიბანელი და ისრაელის სამხედროებს შორის შეტაკებიდან რამდენიმე საათში გააკეთა. შეტაკებას ისრაელის ერთი ოფიცერი, ორი ლიბანელი ჯარისკაცი და ერთი ჟურნალისტი ემსხვერპლნენ. ისრაელის სამხედროების მხრიდან კიდევ ერთ პროვოკაციულ ნაბიჯს საპასუხო ძალის გამოყენება მოჰყვება. შიიტური სამხედრო დაჯგუფების გენერალურმა მდივანმა ისრაელი 2005 წელს ლიბანის ყოფილი პრემიერ-მინისტრის რაფი ქარირის მკვლელობაშიც დაადანაშაულა და დამამტკიცებელი დოკუმენტების გამოქვეყნება საზოგადოებას მომდევნო ორშაბათისთვის დაპირდა. ساقدم في المؤتمر الصحفي هلا ما بيزبط ჩვენ ისრაელს 2005 წლის 14 თებერვალს პრემიერ-მინისტრის მკვლელობაში ოფიციალურად ვადანაშაულებთ. ამის შესახებ ვიდეო და ფოტო მასალას მომავალ ორშაბათს გაგაცნობთ. ამით გვინდა პასუხი გავცეთ იმ ადამიანებს, რომლებიც ისრაელისადმი წაყენებული ბრალდებების დამამტკიცებელი დოკუმენტების წარდგენას კითხობდნენ. ნიდერლანდებში საერთაშორისო საგამოძიებო ტრიბუნალი საბრალდებო დასკვნას მიმდინარე წელს გამოაქვეყნებს. ნასრალა ვარაუდობს, რომ ბრალი შესაძლოა ჰეზბოლას წევრებსაც წაუყენონ, თუმცა სამხედრო დაჯგუფების ლიდერი მომხდარში ჯგუფის წევრების მონაწილეობას კატეგორიულად უარყოფს. ლიბანელები მიიჩნევენ, რომ თუ ტრიბუნალი ჰეზბოლას შიიტური სამხედრო დაჯგუფების წევრებს მომხდარში დაადანაშაულებს, მაშინ ეს ლიბანელ შიიტოს ნუთ მოსახლეობა შორის სისხლიანი დაპირისპირების მიზეზი გახდება. ჰეზბოლას ლიდერის განცხადებას იერუსალიმში ისრაელის უსაფრთხოებისა და დაზვერვის მინისტრი გამოეხმაურა. დან მერიდორის თქმით, ჰეზბოლა მოახლოებული სასამართლო პროცესით შეშინებულია და ყურადღების სხვა თემაზე გადატანას ცდილობს. ნასრალას შეშფოთების მიზეზი მოახლოებული საბრალდებო განაჩენია. მას ეშინია, რომ ყოფილი პრემიერის მკვლელობაში მისი დაჯგუფების წევრებს დაადანაშაულებენ. ხალხმა მის სიტყვებს ყურადღება არ უნდა მიაქციოს. ისრაელის ოფიციალური პირები ირანსა და სირიას ჰეზბოლას იარაღით მომარაგებაში ადანაშაულებენ. სამხედრო დაჯგუფება ამ ფაქტს არც უარყოფს და არც ადასტურებს. დასავლეთ სანაპიროს ქალაქ რამალას მოსახლეობა მიიჩნევს, რომ ნასრალა ყოველთვის იმაზე მეცაუბრობს, ვიდრე აკეთებს. ერთადერთი რაც გვინდა, მშვიდ და უსაფრთხო გარემოში ცხოვრება. სხვა რამეზე ჩვენ არც ზრუნავთ და არც გვაინტერესებს. ღაზას მოსახლეობა კი გაეროსა და საერთაშორისო საზოგადოებას ისრაელი ლიბანის საზღვარზე აგრესიის შეჩერებისკენ მოუწოდებს. იმედოვნებთ, რომ გაერო და საერთაშორისო საზოგადოება ამ ფაქტს უყურადღებოდ არ დატოვებს და აგრესიის შესაჩერებლად შესაბამის ზომებს მიიღებს. ლიბანის პრეზიდენტმა მომხდარი დაგმო და გაეროს რეზოლუციის დარღვევაც შეაფასა. 4 წლის წინ ისრაელსა და ჰეზბოლას შორის საომარ დაპირისპირებას 12000 ლიბანელი და ისრაელის 160 მეომარი ემსხვერპლა. 2006 წელს გაერო მიიღო რეზოლუცია, რომლის თანახმადაც ისრაელსა და ჰეზბოლას შორის საომარი მოქმედებები უნდა დასრულებულიყო. ისრაელისა და ლიბანელის სამხედროების შეტაკებას გაეროს გამოეხმაურა უშიშროების საბჭოს განცხადება. გაეროში რუსეთის ელჩმა ვიტალი ჩურკინმა გაახმოვანა, რომელიც ამ თვეში უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელობს. ელჩის განცხადებით, ორივე ქვეყანამ სიტუაციის ესკალაციისაგან თავი უნდა შეიკავონ და გაეროს 2006 წელს მიღებული რეზოლუციით დაკისრებული მოვალეობები შეასრულონ. გაეროს უშიშროების საბჭომ ისრაელსა და ლიბანს თავშეკავებისა და გაეროს 2006 წლის რეზოლუციის შესრულებისკენ მოუწოდა.
ეს განცხადება გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ გუშინ ისრაელი ლიბანის საზღვარზე მომხდარი შეტაკების საპასუხოდ გააკეთა. 15 წევრიანი საბჭოს სახელით რუსეთის ელჩი ვიტალი ჩურკინი გამოვიდა. ჩურკინი ამ თვეში უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელობს. ელჩის განცხადებით ისრაელმა და ლიბანმა სიტუაციის ესკალაციისგან თავი უნდა შეიკავონ. მომხდართან დაკავშირებით შეშფოთებულები არიან გაეროს უშიშროების საბჭოს წევრები. დაღუპულების ოჯახებს მათი სახელით თანაგრძნობას უცხადებ. უშიშროების საბჭოს თითოეული წევრი ორივე მხარის გამკაცრად მოითხოვს გაეროს რეზოლუციის შესრულებას, რაც მათ ავალდებულებს გაეროს მიერ ხელშეუხებლად გამოცხადებულ ტერიტორიებზე ნებისმიერი საომარი მოქმედებებისგან თავი შეიკავონ. ჩვენ ორივე მხარეს ლიბანში დროებით მყოფ გაეროს ძალებთან კოორდინირებული თანამშრომლობისკენ მოუწოდებთ. ამ ფაქტმა ნათლად დაგვანახა, თუ რა მნიშვნელობა აქვს უშიშროების საბჭოსა და საერთაშორისო საზოგადოების ყურადღებას. ვითარების ნორმალიზებისთვის ჯერ კიდევ დიდი დრო გჭირდება. ისრაელისა და ლიბანის სამხედროებს შორის დაპირისპირება გუშინ ორი ქვეყნის საზღვარზე მოხდა. შეტაკებას ისრაელის ერთი ოფიცერი, ორი ლიბანელი ჯარისკაცი და ერთი ჟურნალისტი ემსხვერპლა. ოფიციალური სეული და სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეის საზღვარზე წურთნებს ხვალიდან დაიწყებს სეულში. გამართულ პრესკონფერენციაზე ქვეყნის საზღვაო სამსახურის წარმომადგენელმა განაცხადა, რომ თავდაცვითი ხასიათის წურთნები საზღვარზე სამხრეთ კორეის კუთვნილ წყლებში ჩატარდება. ადმირალ სიკის თქმით, ჩრდილოეთ კორეის ნებისმიერი განზრახვა წურთნების ჩასვლის შესახებ პროვოკაცია დაგეგმება. საზღვაო წურთნებში მონაწილეობას არ მიიღებენ შეერთებული შტატების სამხედროები. დასავლეთ საზღვაო საზღვარი რამდენიმე ათეული წელია ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეას შორის დაპირისპირების საგანს წარმოადგენს. 1953 წლებში მიმდინარე ომის შემდეგ გაეროს მიერ დაწესებულ საზღვარს ოფიციალური ფხენიანი არ ცნობს. ბოლო სისხლიანი შეტაკება საზღვარზე სამხრეთსა და ჩრდილოეთ კორეას შორის 2009 წლის ნოემბერში მოხდა.